ქუთაისის ლადო მესხიშვილის სახელობის დრამატულ თეატრში ქართული კლასიკური მუსიკის საღამოების ფარგლებში გალა კონცერტი გაიმართა. ღონისძიებაში თამარ ლიჩელი, ლიზი რამიშვილი, მარიკა მაჩიტიძე, ნინო უშიკიშვილი, გიორგი ხაინდრავა, გიგი პიანომენი და ირაკლი ევსტაფიშვილი მონაწილეობდნენ. კონცერტი საქართველოს კულტურის სამინისტროს მხარდაჭერით გაიმართა. შეგახსენებთ, რომ ცნობილმა ქართველმა მუსიკოსებმა ქუთაისის სამუსიკო სასწავლებლების აღსაზრდელებისთვის მასტერკლასებიც გამართეს. აღსანიშნავია, რომ ქართული კლასიკური მუსიკის საღამოები მაისის თვეში დაიწყო. ორგანიზატორთა განმარტებით ღონისძიებები დეკემბერში თბილისის სახელმწიფო კონსერვატორიაში გალა კონცერტით დასრულდება. ქართული კლასიკური მუსიკის საღამოების დამფუძნებელი და სამხატვრო ხელმძღვანელი გახლავთ პიანისტი თამარ ლიჩელი. აი ამ სიხარულმა და ბედნიერებამ, რაც ამ კონცერტს მოყვა, სრულიად გაანეიტრალა ის სირთულეები, რაც ახლავს ზოგადად ამხელა პროექტის და ასეთი მასშტაბის კონცერტის ჩატარებას. წელს ქართული კლასიკური მუსიკის საღამოებს დაემატა მასტერკლასების შეხვედრები ახალგაზრდებთან, რაც მე ვფიქრობ, რომ არანაკლებ მნიშვნელოვანია იმაზე, რომ ვატარებთ კონცერტებს. რა თქმა უნდა, უღმესი მადლობა მინდა გადავუხადო საქართველოს კულტურის სამინისტროს, რომელიც მხარდამჭერია ჩვენი პროექტის აღსების დღიდან და ძალიან დიდი მადლობა ქუთაისელ მსმენელს, რომელმაც ძალიან დიდი ჩვეული სიტყვოთი მიგვიღო. ძალიან ბედნიერი ვარ, მოხარული ვარ, რომ დღევანდელი დღე ძალიან წარმატებით ჩატარდა ჩემს მშობლიურ ქალაქში. მე ვფიქრობ, რომ მსგავსი პროექტები და მსგავსი კონცერტები, მსგავსი ღონისძიებები, როგორც ეს პროექტი გახლავთ, ძალიან მნიშვნელოვანი არის ჩვენი ქვეყნისთვის და ძალიან კარგი იქნებოდა, მოხარული ვიქნებოდი თუ ამას კიდევ გაგრძელება მოყვება და კიდევ მომავალშიც გვექნება მსგავსი შესაძლებლობა, რომ გავუზიაროთ მსმენელს, მაყურებელს ქართული მუსიკა. დიდი სიხარული, სიყვარული მოდიოდა დარბაზიდან. თვითონ ეს პროექტი არის გრანდიოზული, იმიტომ რომ ასახავს მთელ საქართველოს კომპოზიტორებს, მის ქმნილებებს და უტოვებს მომავალ თაობას და ჩვენ ვთქვათ მონაწილეები, რომ აი ეს რაღაცნაირად შემოუნახოთ ახალ თაობას და გავაცნოთ. დღევანდელი კონცერტი თქვათ ძალიან ბედნიერი. დღეს ასმაგად ბედნიერი ვიყავი, რომ მე რეზო ლაღიძის განთიადი შევასრულე. ძალიან დიდი მადლობა პროექტს, ორგანიზატორებს, ვინც ამას გვერდში უდგას და თითოეულ მონაწილეს.